გახსნით ჩვენ გვერდს, ეს არის მობილური ვერსია, კომპიუტერზე უფრო კარგად ჩანს. ჩამოშლით, გთავაზობთ. აქ არის პროდუქცია და ფასები, როდესაც უკვე გადაწყვიტავთ რა გინდა შეიძინოთ, აი აქ პროდუქცია ფასებს დააწვევი და შეხვალთ აქ. ხედავთ, აი აქ არის ფასები, ეს არის 4-5 ესეთი PDF ფაილის მაჩვენებელი, დააწვევი და PDF-ში გაიხსნება ფასები იმისთვის, რომ მიხვდეთ რა ფასი ღირს რომელი პროდუქტი. იქ წაიკითხავთ განმარტებას, როგორ უნდა მიხვდეთ ლარებში, როგორ ეღირება. აქ არის სხვადასხვა პროდუქტები, ბადები მხედველობის, ბადები იმუნიტეტის, ხო, ანტიპარაზიტული, თხევად დანამატები. ამ შემთხვევაში იმუნიტეტისთვის არ უნდა გახსნათ ბადები იმუნიტეტის, არ უნდა თხევადი დანამატები. აქ არის ზუსტად იმუნომოდულატორები. დააწვევით და წაიკითხავთ იმუნური სისტემის გამაძლიერებლები, აგერ ევენჯერი, არის პოდარკოპლასი, არის ინფლუენსე. ამავე დროს ბევრი მეკითხება ამას წინათ მომწეს რამდენად სანდო. აი ნახავთ, აქ არის, ხედავთ ლინკები. ამ ლინკებს რო დააწვევით, გადახვართ ან ვიკიპედიაში, ანუ ენციკლოპედიაში წაიკითხავთ რისგან შედგება, ან არის ლინკები, საიდანაც შეგიძლიათ მოხვდეთ აი ეგერ მეცნიერულ საიტებზე, სადაც არის მეცნიერული ნაშრომები, თუ რა მეცნიერ ვინ მეცნიერებმა რა გააკეთეს, როგორ იშრომეს, ხო, ამ პროდუქტებთან, ამ ინგრედიენტებთან დაკავშირებით, რას აკეთებს, ყველაფერს წაიკითხავთ, ვისაც გაინტერესებთ მეცნიერების აზრები. ამავე დროს, როგორც გითხარით, ეს არის თხევადი დანამატები. აგერ არის. და როდესაც ყველაფერს გადაწყვიტავთ და ფასებს გაიგებთ, აქ არის კიდე აი PDF ფაილები, გახსენით, იქ არის კიდე ბევრი ინფორმაცია. ბოლოში არის ლინკები, როგორც გითხარით, ჩამოხვალთ ლინკებს, გახსნით და ნახავთ მეცნიერულ შრომებს. ხოლო ბოლოს, როგორ დაგვიკავშირდეთ, დააწვევით კონტაქტს და კონტაქტში დაინახავთ ჩვენ ადგილმდებარეობას, Google-ის რუქებზე, ტელეფონებს, იმეილს. რომობძანდებით, როგორ უნდა იცნოთ ჩვენი ადგილი, აგერ არის სურათი, სამუშაო საათები, ბათუმში კონტაქტები, ან შეგიძლიათ კიდევ ერთხელ მოგწეროთ აქ, თუ რამე გაინტერესებთ. აი ეს ყველაფერი, რომელიც შეგიძლიათ ძალიან მარტივად, ესე იგი, იპოვნოთ კიდევ ერთხელ იმისთვის, გავაკეთე, რომ მიხვდეთ რა უნდა მოიმოქმედოთ, როცა დაგჭირდება ჩვენთან დაკავშირება ამ პროდუქტების ინფორმაციის მიღება. მადლობთ ყურადღებისთვის.